ყველანდელი ლოკაცია არის იურა მეჩტოვის ფოტო ლაბორატორია და ინფორსის ოფისი ერთი დღით გადაეწყობა იურა მეჩტოვის ფოტო ლაბორატორიად. გამარჯობა სოფო, როგორ ახარ? კარგად შენ? მეც კარგად მზად ხარ გადაღებისთვის? კი. შოთან შეიძლება უნდა გადააკეთო? სიგარეტის მოსაცემად შემოვიდნენ, მითხოს სიგარეტს არ ვეწევით, მაგრამ პირველი ფიქრი დაუშვეს გამონაკლისის სახით, იმიტომ რომ რაღაცა არეორდინალური ძროხა, იურას ველოდებით მეჩეთოს. და თვითონ თებერვალი 22 თვეა მოგეხსენებათ, იმიტომ რომ ჯერ ნაკითვი რაღაც აი ჯერ თან ახლა 29 მომდის ახლა 28 წელი ახლა 29 და პატარა რაღაც მოკლე რაღაც შელახული თვია რაღაც ხეიბარი თვია გარკვეულწილად მაგრამ ისეთი გარდატეხი თვია რა უკვე ახლა უკვე შეიძლება ითქვას რომ უკვე თებერვალში იწყება საქართველოს თებერვალში იწყება გაზაფხული სატაბოზო აწერე მონასტერი მესამე სართულზე დამაგრებულია გურა დოჟანაშვილი მარტოვარი ძევაც ვიცი მაგრამ ჩემი ადამიანი არის გურა დოჟანაშვილი ჩემი ძველი მეგობარია და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ვერგო თებერვალი თვე და ეს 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 2012-29 დღით არის განსაზღვრული მაგრამ ისე მაინც ხეიბარი თვეა ვერი შოვი ახლა და მაგრამ აი ადრე ასე რა გამოდიოდა ფუძი ინფორმაცია ჩვენი ხო ვიღაცის თვე უკვე თვეა გამორჩეული თვეა იმიტომ რომ გაზაფხული იწყება საქართველოში თებერვალში ეგეც ჩვენი გურამი, ჩვენი დოჩანა. გილოცავთ მომავალ 12 თვეს. TBC ბანკი 20 წლის.